მამუკა ხაზარაძის განცხადება, რომლის მიხედვითაც ის ხელისუფლებაში მოსვლას აანონსებს და ბიძინა ივანიშვილს ცხოვრების მოსკოვში გაგრძელებით ემუქრება, კვლავ შეფასებების თემაა პოლიტიკურ სპექტრში. თავად პარტია ლელოში აცხადებენ, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებს ქართული ოცნება წააგებს, ბიძინა ივანიშვილს კი რუსეთში წასვლა მოუწევს. მართველი გუნდი კი ხაზარაძის განცხადებას მუქარად და რეპრესიების დაანონსებად აფასებს, ასევე ისინი ამბობენ, რომ არჩევნების შემდეგ თავად მამუკა ხაზარაძეს მოუწევს მოსკოვში წასვლა, რასაც საპარლამენტო არჩევნებზე მისი პარტიის მიერ დადებული ცუდი შედეგი განაპირობებს. გირჩის წევრებს კი მიაჩნიათ, რომ პარტია ლელოს რიტორიკა ნაციონალური მოძრაობის გზამნილებს ემთხვევა. ეს არის ჩვენი მთავარი სამუშაო დღეს, როგორ გამოყვავს ქვეყანა კრიზისიდან, ძალიან კონკრეტული გეგმები, ძალიან კონკრეტული რეფორმების სტრატეგიები და სამოქმედო გეგმები და ამის მიტანა მომრჩევლამდე, რომ საქართველოს ყველა მოქალაქე მაქსიმალურად მობილიზებული იყოს და გამოიყენოს ის თავარი უფლება და ბერკეტი, რომ შეცვალოს ხელისუფლება. ქართული ოცნების თავარი სტრატეგია არის ის, რომ მოქალაქეები დააჯეროს, რომ მათ ერთხმას აზრი არ აქვს და არჩევნებზე არ უნდა მოვიდნენ. ჩვენი მთავარი სათქმელი არის ის, რომ დიახ, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ არჩევნების გზით შეიცვალოს რუსული ხელისუფლება. ჩემი აზრით, ერთადერთი ღირებული კამპანია ლელოს რაც ჰქონდა, იყო მუსტანგი. კიდან გამომდინარე, რომ ერთი დღეც არ უვლია რეგიონებში, მაგრამ თელმა ქვეყანამ გაიგო, რომ იმდენი არა მუსტანგით, მაქვია ხაზარაძე რეგიონებში, რომ მანქანას ცეცხლი წაეკიდა. არა და თავის ტაიანკაზე მოეკიდა ცეცხლი თავისით და ხალხმა ხო იცის, რომ რეგიონებში სიარულისგან გადახურდა მანქანა. ამაზე წარმატებული პიარ კამპანია რა უნდა იყოს? ფული, ფული და კიდევ ფული. ეს არის ხაზარაძის წარმატების ფორმულა არჩევნებში, ჩემი აზრით. ჩვენ არ გამოურიცხავთ არც ერთ ოპოზიციურ პარტიასთან კოალიციას, ამიტომ გამარჯვების კოალიცია არის ყველაზე დიდი კოალიცია და იცით, ყველაზე მაღალი შედეგი გვექნება ამარჩევნებზე. შესაბამისად, არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე, ჩვენ ვაპირებთ დაველაპარაკოთ ყველა პარტიას, რომელიც გადმოლახოს ბარიერს იმისთვის, რომ ერთად შევქნათ მთავრობა, რომელიც იქნება ხალხის და არ იქნება ივანიშვილის და ოლიგარქიის სამსახურში. სახუმარო თემებად იქცა რა რეალურად ყველა მათი ესეთ პიარული თუ მარკეტინგული სულა, რომელიც გადაიდგა დაწყებული არ ვიცი ფორდ მუსტანგიდან და დამთავრებული არ ვიცი ბოიკოტი გამოირჩნენ იმით, რომ ვითომ როგორი მოტივირებულები არიანო ქვეყანას კონდეს პროგრესი ევროინტეგრაციის მიმართულებით. ხელისუფლების მიმართ კრიტიკას გვთავაზობენ იმ мотиваციაზე დაყრდნობით, რომ ხელისუფლება ხელიდან უშვებს ვითომ შესაძლებლობას ევროინტეგრაციის მიმართულებით ნაბიჯების გადადგმის, ამბობენ, რომ მათ ხელეწიფებად ქვეყანაში ამ ნაბიჯების გადადგმის უზრუნველყოფა და შემდეგ ამბობენ, რომ სანამ ჩვენ არ მოვალთ ხელისუფლებაში, ამას არ გეტყვით, როგორ უნდა გაგეთესო. ვარ ცოტა უცნაურად გამოიყურება, არასერიოზულად, აი აბსოლუტურად არასერიოზულად.